პალერმოში ეძახიან კვადრო კანტე. როგორც ის იტალიური მაფია დაიბადა სიცილიაში. ჩამოვედით პალერმოში. ახლა მივდივართ ქალაქის ცენტრში. ისე სასიამოვნო თბილა. ეს ძალიან ისე. ჩვენი ოზარმაზარი გემი. ახლა კი მივდივართ ქალაქის ცენტრში. ახლა შევიძინოთ hop-off ტური 15 ევროთ. მეორე ვარიანტი 10 ევროთ. ერთი გაჩერება კათედრალთან და მერე უკან დავუაბრუნებდნენ და 15 ევროთ იყო 11 გაჩერება და სადაც გვინდა hop-off ჩავალთ და დავათვალიერებთ და რა თქმა უნდა ეს ვარიანტი უფრო საინტერესოა და შესაძლებლობა გვექნება მთლიანად მოვინახულოთ პალერმო. ეს არის ყვითელი ავტობუსი. პალერმო ცნობილია იმით, რომ აქ იუნესკოს ყველაზე მეტი ძეგლია. მას აქვს სიდიდით მეორე ისტორიული ცენტრი ევროპაში. ის დაპყრობილია მრავალჯერ სხვადასხვა ქვეყნების მიერ, რის გამოც თითქმის 15 სხვადასხვა კულტურის ზეგავლენა იგრძნობა. Nel 1853 la chiesa di San Domenico assunse il ruolo di Pantheon degli illustri parmi les plus anciennes existantes aujourd'hui. Il Palazzo dei Normanni, detto anche Palazzo Reale. L'edificio testimonia tutte le dominazioni. ჩვენი პირველი გაჩერება. ჩამოვედით ამ საინტერესო ადგილას. ახლა ჩამოვედით გაჩერებაზე Palazzo Reale Cappella Palatina. ცოტას გავისეირნებთ და დავჯდებით ისევ ავტობუსში და წავალთ შემდეგ გაჩერებაზე. აქ ასეთი ჩიტების ხმა არის. ახლა მოვედით პალერმოს კათედრალთან. ასეთი ულამაზესი შენობა. ულამაზესი და უზარმაზარია. მის ძირითად ნაწილში შესვლა უფასოა, თუმცა არის ადგილები, სადაც თანხის გადახდა მოგიწევთ. მაგალითად, თუ ზევით ასვლას მოინდომებთ. პალერმოს კათედრალი აშენდა 1184 წელს, რომელმაც ბევრჯერ განიცადა ცვლილება რეკონსტრუქციის პროცესში. ახლა შევდივართ შიგნით ტაძარში. გარედან რო შევხედავთ ტაძარს, ეგრევე ჩანს, რომ აქ არაბული გავლენა. პალერმოს ტაძარი არის პალერმოს რომის კათოლიკური არქიეპისკოპოსის საკათედრო ტაძარი, რომელიც ეძღვნება ღვთისმშობლის მიძინებას. როგორც არქიტექტურული კომპლექსი, იგი ხასიათდება სხვადასხვა სტილის არსებობით, დამატების ცვლილებებისა და რესტავრაციების ხანგრძლივი ისტორიის გამო, რომელთაგან ბოლო მოხდა მე-18 საუკუნეში. ეკლესია 1185 წელს აშენდა ვალტერ ოფამილის, პალერმოს ნორმანდიული არქიეპისკოპოსის და მეფე იულიამ მეორის მინისტრის მიერ, ადრინდელი ბიზანტიური ბაზილიკის ტერიტორიაზე. ყველა ცნობით, ეს ადრეული ეკლესია დაარსა პაპმა გრიგოლ I-მა და მოგვიანებით მეჩეთად აქციეს სარაცინებმა მე-9 საუკუნეში ქალაქის დაპყრობის შემდეგ. ოფამილი დაკრძალულია სარკოფაგში ეკლესიის საძვალეში. შუა საუკუნეების შენობას ჰქონდა ბაზილიკის გეგმა 3 აფსიდით, რომელთაგან დღეს მხოლოდ მცირე არქიტექტურული ელემენტებია შემორჩენილი. ჯუზეპე პუგლისი, მეტსახელად პინო, არის იტალიელი კათოლიკე მღვდელი, რომელიც 1993 წელს მოკლა მაფიამ.
კათოლიკურმა ეკლესიამ წამებულად აღიარა და სიცილიელი ხალხი მას დიდ პატივს ცემს და დღემდე სწამთ. ქალაქი პალერმო არის სიცილიის დედაქალაქი, რომელიც არის ამ კუნძულის ცენტრი. ახლა ჩვენ საერთოდ პალერმოს ყველაზე ტურისტულ ქუჩაზე, ეს არის Via Vittorio Emanuele, რომელიც არის მთავარი ძირითადი კათედრალის გასწვრივ ქუჩა, ძალიან დიდი ქუჩაა და ძალიან ბევრი ტურისტით მიხვდებით ამ ადგილს. Give her all my love, and that's all I do. And if you saw my love, ეს მაგნიტები იდება. აქ არის ასეთი ტურისტული ქუჩა, სადაც ყველგან იყიდება რაღაც სუვენირები. როგორც იცით, იტალიური მაფია დაიბადა სიცილიაში და აქ არის მემორიალი იტალიური მაფიის. ახლა ვიმყოფები ზუსტად 4 ქუჩის კვეთაზე, ეს არის Quadro Canti, რომელიც არის 4 უძველესი უბნის კვეთა 4-ვე მხრიდან, რომელიც არის ძალიან ლამაზი შენობებით გარშემორტყმული. როგორც ამბობენ, თითო კუთხე ნიშნავს ზამთარს გაზაფხულს, ზაფხულს და შემოდგომას. ეს ღია წრიული სივრცე მე-17 საუკუნის დასაწყისში რომაელმა არქიტექტორმა ჯულიო ლასომ გააშენა. მანვე დააპროექტა ეს ადგილი, რომელიც პიაცა ვილიენას სახელით არის ცნობილი. 1608 წელს გადაწყვიტეს არქიტექტურულად გაეერთიანებინათ 4 შენობა, რომელიც ერთმანეთს ესაზღვრებოდა. როდესაც ჯულიო ლასო გარდაიცვალა, მას შემდეგ მარიანო სმირლიო აიღო სამუშაოზე ზედამხედველობა. ეს არის ტრადიციული საჭმელი, რაც უნდა გასცეს სიცილიაზე. ეს არის გრანიტი, კანოალი და რა თქმა უნდა ჯელატო. ამ შადრევანს ხალხში ეძახიან სირცხვილის შადრევანს, რადგან როცა აქ დააგეს ეს შადრევანი, ამ შადრევანზე ძალიან ბევრი ქანდაკება არის შიშველი და სიცილიური ხალხი ძალიან მორწმუნე ხალხია. და როცა დაინახე შიშველი ქანდაკებები, თქვა ეს რა სირცხვილიო და მაქსიმალურად უნდა დათეკნათ, რომ წაიღოთ ეს შადრევანი აქედან, მაგრამ რა თქმა უნდა ეს შადრევანი აქ დარჩა და შუა საუკუნეებიდან დღემდე დარჩა სახელი როგორც სირცხვილის შადრევანი, მაგრამ რა თქმა უნდა ეს არაოფიციალური სახელია და ასე ამბობენ ხალხში. ეს არის იგივე პრიტორიას შადრევანი, რომელიც აგებულია მე-16 საუკუნეში. პიაცა პრიტორიო მდებარეობს კალსას რაიონის საზღვრებთან, Quadro Canti-დან რამდენიმე მეტრში. ეს შადრევანი თავდაპირველად შეიქმნა 1554 წელს ფლორენციის სან კლემენტეს სასახლისთვის. პალერმოს სენატმა 1573 წელს, რომელიც ცდილობდა ამ ქალაქის გრანდიოზული ძეგლით შელამაზებას, იყიდა შადრევანი და გადმოიტანეს ამ ადგილას. ახლა მივდივართ წმინდა მარიამის სახელობის ტაძარში, რომელიც შიგნიდან არის ულამაზესი. შესვლა შეიძლება მარტო პირველ საათამდე.
მოვედით ტაძრამდე, თუმცა სამწუხაროდ დაკეტილი დაგვხვდა წერია მეფზეც, რომ პირველ საათამდეა, თუმცა იმიტომ რომ სიცხეებია ძალიან, გადაწყვიტეს რომ 11 საათზე დაეკეტათ. ამიტომ თუ ზაფხულში მოსვლას დააპირებთ, მაინც გაითვალისწინებთ და პირველი აქ მოდით, აუცილებლად, იმიტომ რომ ძალიან ლამაზია შიგნიდან, ძალიან მნიშვნელოვანი ტაძარია, იმიტომ რომ ეს ააგო ანტიოქიის ადმირალმა ღვთისმშობელი მარიამის მაძლიერების ნიშნად. ახლა მივდივართ ავტობუსის გაჩერებაზე. რა კაია სამახსოვროდ დამჭა. თავარია რა სამახსოვროდ დამჭა. აქ არის street food-ი, პალერმო განთქმულია თავისი street food-ით. როგორც იქნა მოვიდა ჩვენი ავტობუსი და ვაგრძელებთ თვალიერებას. ავტობუსი დადის ყოველ 20-30 წუთში. მოსასმენებში ვუსმენთ პალერმოს ისტორიას და ვათვალიერებთ ავტობუსიდან. ეს არის უძველესი კედელი პალერმოში. Questa è la fermata Teatro Massimo, this is Massimo Theatre Stop. სწორედ ამ თეატრში გადაღებული მარტის პიონერიდან ეს არის მაფიის მონუმენტი. დავბრუნდით ისევ პორტში, ჩვენი გემი გველოდება, პალერმო ძალიან მოგვეწონა. ჩემი აზრით ისეთი ქალაქია, რომელსაც აუცილებლად უნდა ესტუმროთ, იმიტომ რომ იგრძნობა იტალია. აუცილებლად მე კიდე ჩამოვალთ, რომ კარგად ვნახოთ მთელი სიცილიის კუნძული. ახლა კი ავდივართ გემზე. Back to the ship. ჩაის მხოლოდ ხოების და ხილის დღევა. მე-13 დღეა და არანაირი ხორცის ნახვა აღარ მინდა. არც ხორცის, არც საჭმელების. არაფერს საერთოდ გარდა ხილის და ხოებისა. გავედით პალერმოდან და მივდივართ ახლა ნეაპოლისკენ. ხვალ დილით უკვე ვიქნებით ნეაპოლში. რაც იქნება ამ კრუიზის ბოლო ქალაქი.
ახლა ისე მივდივართ თეატრში. უკვე ტრადიციულად ყოველი საღამო იწყება თეატრი. ან თავდება და თუ ადგილები არა ან დაჯავშნას ვერ ვასწრებთ აუცილებლად ფეხზე დგობით ვუსმენთ ყურადღებით და ვუყურებთ ყურადღებით. ვერ დავჩდები. Mamma mia, here I go again. My, how can I resist you? Mamma mia, just to show again. My, just how much I miss you. With me, chiquitita, here I go. How the heartaches come and they go, this much they're leaving. You'll be dancing once again, and the pain will end. All right, everyone, I'm gonna tell you a little story. I work all night, I work all day to pay the bills I have to pay. Ain't it sad? And still there never seems to be a single penny left for me. That's too bad. Money, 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 must be funny. In a rich man's world. Give me, I'm bad after midnight. Want somebody help me chase the shadows away. Give me, I'm bad after midnight. Take me through the darkness to the break of the day. Oh, my mind, I tried to hold you back, but you were stronger. Oh yeah, and now it seems my only chance is giving up the fight. So how can I ever refuse the gods made roll the dice? Got my hands hold his eyes, but someone way ahead loses someone dead. Friday night and the lights are low. We're looking out for a place to go. Where the weather and music getting in the swing. You come to look on me, dancing queen. Feel the beat from the tambourine. Oh yeah, you can dance, you can shine, having the time of your life. From 11:15 for our space party.